რომ მართლა აღსდგა. წავალ ვეწვევი ჩემი სოფლის ზურმუხტ სანახებს, დავაწევ მზერას ხეობებს და მაღალ მთაგორებს, აქ ყოველივე უწმინდესი გრძნობა განაგებს და ყველაფერი სიჭაბუკის დღეებს მაგონებს. აღარ მეცნობა მხიარული ნორჩი თაობა, კანტორის კართან აღარ დგანან ძველი კაცები, სოფელს შეჰყრია ჩვენი ქვეყნის საცოდაობა, სად იყვნენ ადრე ან ქოცები ან და ნაცები. სულს დამიამებს საფლავებთან მდგომი ტაძარი, ღმერთს შევავედრებ მიცვალებულ თანაკლასელებს, მივდევ საფლავებს, ვინც ბინახავს თითქმის აქარი და ქვის სახეებს ჩაქვის ხშირი წვიმა ასველებს. ესეც სოფელი, ნამდვილი თუ წუთი სოფელი, ყოფნა არ ყოფნის გასაყართან მიწევს დადგომა, ვინ მიპასუხებს, ვინ იქნება ჭუათ მყოფელი, კვალად მოსვლისას ვის შეხვდება მკვდრეთით აღდგომა. ჩემი ყრმობისას გვინერგავდნენ კერპთა სიყვარულს, სკოლის მერხიდან გვატყუებდნენ, ღმერთი არ არის, არ გვაზიარეს რწმენას, ლოცვას, ცოდვის სინანულს, გახწნილ გვამების მოწოდება იყო მთავარი. წინათ ამ სიკვდილს ლექსის წერამ გადამარჩინა, მე ბავშვობიდან მაფიქრებდა სამშობლოს ბედი, ყველას წინაშე მარტოსული ვიდექ მაშინა, ილიას სახით ვპოვე დიდი წინამორბედი. გაზაფხულია, ნავარდობენ ცაში მერცხლები, მინდორ ველები მოუჩითავ თეთრად გვირილებს, რომ მართლა აღსდგა სისხლისფერი მოაქვთ კვერცხები და მაინც ძველი სევდა მოსდევს მამლის ყივილებს. დავტოვებ სოფელს, გამომყვება ლექსად ფიქრები, ვემშვიდობები ხევებსა თუ მწვანე მთაგორებს და მაშინ როცა ქვეყანაზე აღარ ვიქნები, აქ მომახარებთ აღღომას და კვერცხს დააგორებთ.